შემოუტრიალეს უკვე მესამე შეტევა ფრანგებს. მომდევნო მატჩი ჩვენს ეთერში იქნება ახალი ზელანდია სამხრეთ აფრიკა. Паралелურად იქნება ავსტრალია ინგლისი, რა თქმა უნდა ორივე მატჩი სუპერ დაპირისპირება, მაგრამ მაინც ჩვენი ჯგუფია უფრო საინტერესო მატჩი, უფრო მაღალი მიზნებია. Ара, მნიშვნელობით უფრო მნიშვნელოვანია სამხრეთ აფრიკა, ახალი ზელანდია ყველაფერი თავიდანვე. Ან ორივე გუნდი ძალიან მაგარი. ორივე გუნდი არის ძალიან მაგარი წელს. Და გადაწყვეტილი არ არის ვინ გავაპირველზე. იქ ავსტრალია სამ შემთხვევაში განახდებულია ყველაფერი. გადმოაგდეს მეორე ბიძგი უკვე კარგი იყო საფრანგეთი კარგად დახვდა აი აქ კი შეცდომა დაუშვა არგენტინას 10 ნომერმა და შესაბამისი ბოჭვაც მიიღო ზაგერი მაგრამ გამოჭრეს ხაზი არგენტინელები და მათი მორკინალი რა კარგია ბურჯი ძალიან კარგია გალოტა მიდის ლელოზე წესით უნდა გაიტანოს და გაიტანა ეს არის ტურნირის ერთ-ერთი საუკეთესო ლელო დაიკრა როსარიო ბრავო სასწაული ლელო გაიტანა არგენტინელმა თომას გალო კი დააკვირდით, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? გალომ აიღო უბრალოდ ბურთი, რაკს შემოურბინა და 60 მეტრი. თომას გალოს პერსონალურ არა, ეს მართლა საუკეთესო ინდივიდუალური ლელოებში თუ ვინმე რაღაც უკეთესი არ გამოაცხო ამასობაში. არ მითხრა ეხლა რომ ამ ლელოს აი ამ პატარა მოძრაობისთვის გაუუქმებენ. შენ ამბობ